ხდება პატრიოტთა ალიანსიმას და თქვენ როგორ პოლიტიკურ შეფასებას აძლევთ მომხდარს რა მოხდა ქვეყანაში ჯერ შეფასები დავიწყებ თუ შეიძლება იმიტომ რომ მართლა ისეთი პროცესები იყო სერიოზული პროცესები რაც საჭიროებს პოლიტიკურ შეფასებას მოგეხსენებათ იმ დღეს როდესაც შინაგან საქმეთა მინისტრმა ბოდიში მოიხადა სწორედ აი დაძაბულობა რო პიკში შევიდა ჩვენი დეპუტაცია ქალბატონი ადამარშანია ნატო ჩხეიძე მე ავედით ვინაიდან არ მომხდარიყო დაპირისპირება აი ამ მიზნით ავედით რუსთაველის გამზირზე და პირდაპირ დავდექით ამ წლის ჭავლის მანქანებთან და შევხვდით ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლებს რომ მაქსიმალური ინფორმაცია მიგვეღო და გარანტია რომ არ მოხდებოდა არც დარბევა და არც შეტაკება იმიტომ რომ ეს დარბევები ჩვენ ნანახი გვაქვს და დღეს ის ხალხი ლაპარაკობს დემოკრატიაზე, თავისუფლებაზე, ადამიანის უფლებებზე და იმ აქციაზეც ბევრი გამოვიდა ესეთი, ვინც 26 მაის ხმას არიღებდა, 7 ნოემბერს ხმას არიღებდა და პირიქით ამბობდა, რომ ეს 26 მაისის დარბევა და თუნდაც ნიკა კვინტრაძის მკვლელობა, რომელიც დღემდე არ არის გამოძიებული, ეს ძალის გადამეტება არ ყოფილაო და ამ სპეცოპერაციის პერიოდში, აი 12 მაისის სპეცოპერაციის თემაზე რო ვისაუბრებთ, თავარი არის ის, რომ სახელმწიფო დიახ უნდა გააძლიეროს ბრძოლა ნარკორეალიზატორების წინააღმდეგ. ეს სპეცოპერაციები მნიშვნელოვანია და ჩემი აზრით მნიშვნელოვანი იყო ამ 8 ნარკორეალიზატორის დაკავება, მაგრამ ამ ტიპის სპეცოპერაციებისთვის როგორც ჩანს ჩვენი სახელმწიფო მაინც მზად არ არის, იხვეწება მეთოდოლოგია, იხვეწება ტექნიკა და შესაბამისად იყო დარღვევებიც. ანუ საჭირო იყო ეს სპეცოპერაცია, ამბობ თქვენ, აუცილებლად უნდა შესულიყვნენ იმ კლუბებში, მაგრამ რაღაც გადაწყვეტილებას შესაუბრობ სპეცოპერაცია საჭირო იყო, მაგრამ ისე უნდა ჩატარდეს ასეთი ტიპის სპეცოპერაციები, რომ მაინც და მაინც იმ უდანაშაულო ახალგაზრდებს, რომლებიც იქ გასართობად იყვნენ მისული, არ შეეხოს. და ისე დელიკატურად მოხდეს ოპერაციის ჩატარება და აყვანა ამ ნარკორეალიზატორების, მაგრამ რთული არის ეს პროცესიც, ესეც მესმის და ამ თემაზე შეკითხვები და ამ დარღვევებზე თუ იყო ადამიანის უფლებების დარღვევებს გულისხმობ, საჩივრებიც უნდა ვნახოთ, საქმეც უნდა აღიძრას და დაიწყოს ამ საქმეების შესწავლა. მაგრამ მოდით აქციას დაუბრუნდეთ ჩვენ და პოლიტიკური შეფასებაც აქციიდან გამომდინარე უნდა გავაკეთოთ. ახალგაზრდობის ნაწილმა სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით გადაწყვიტა პროტესტის გამოხატვა. ძალიან ბევრი ჩემი ნაცნობი შვილიც იყო პირველ დღეს აქციაზე, რომელიც ამას აპროტესტებდა, რომ არ შეიზღუდოს მისი თავისუფლება თუნდაც ღამის კლუბებში. ეს ახალგაზრდები არ არიან ნარკომომხმარებლები და ასე შემდეგ, არც LGBT თემის მხარდამჭერები, ეხა პირდაპირ გეტყვით ამას, მაგრამ საღამოს, აი ამ აქციის პირველი დღის საღამოსვე, აი ამ ჩემი ნაცნობების შვილების დიდი ნაწილი გამოეთიშა აქციას, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვა ლოზუნგებში გადაიზარდა, გაჩნდა სხვა ხალხი, დაიკიდა ლოზუნგები LGBT თემის უფლებების დაცვის. პირდაპირ იყო განცხადებები, რომ 17 მაისს ჩვენ ჩავატარებთ აქციას და აქ არავინ მოგვეკაროს. ეს წამოვიდა გამოწვევა სწორედ ამ აქციაზე გამომსვლელების და ამ აქციის ორგანიზატორების მხრიდან. პლუს პირდაპირი პროპაგანდა წავიდა როგორც LGBT თემის წარმომადგენლების, ისე ნარკოტიკების ლეგალიზაციის, რისი კატეგორიული წინააღმდეგიც ვართ მე და ჩვენი ჯგუფი და ამაზე ვისაუბროთ თუ გნებავთ რატომ. და ბოლოს მოხდა რა, დაიწყო მედიამ ლაპარაკი იმაზე, რომ აი კონტრაქცია, ეხა შეტაკება მოხდება და სრულიად ნეგატიურ ჭრილში ხდებოდა კონტრაქციის წარმომადგენლების მოთხოვნების გაჟღერება. როგორ უნდა ყოფილიყო ირმა, შეგიძლია მითხრა პოზიტიურში, როცა ფაშისტური განცხადებები გვესმოდა სისხლიდან, სისხლის ზღვასთან დაკავშირებით, სისხლი უნდა, სისხლი დაიღვრება და ასე შემდეგ და როგორ შეიძლება ეს ყველაფერი რომ გააშუქო პოზიტივში, ჩემთვის წარმოუდგენელია. შენ ჟურნალისტი ხარ პროფესიით, მითხარი მას, ფაშისტური მოწოდებები ლაპარაკობ იმაზე, ერთი წამით. მე იმაზე არ ვლაპარაკობ, რომ ეს გაშუქებულიყო პოზიტიურად. მაგრამ როდესაც ხდება მოვლენის გაშუქება, სამართლიანობის პრინციპი დაცული უნდა იყოს. მე არავარ რადიკალური და ულტრარადიკალური, არც მოწოდებების, არც მოქმედებების მომხრე, ეს კაფიოდ უნდა ითქვას, მაგრამ კონტრაქცია შეიკრიბა სპონტანურად. კონტრაქცია შეიკრიბა იმის გამო, რომ 9 აპრილის მემორიალზე ცეკვა დაიწყეს, რომ დაიწყო იმაზე ლაპარაკი, რომ
17 მაისს აბავნახოთ, ვინ არ ჩაივლის აქ. პირდაპირ იყო გამოწვევა აქციის ორგანიზატორების მხრიდან, რომლებიც სინამდვილეში ინგა უმცირესობის უმცირესობა ჯგუფებია. და გამოდის ისე, რომ ამ ქვეყანაში უმცირესობის უმცირესობა ყოველთვის ჩაგრავს უმრავლესობას. ხვენ ვიცეს პირველი ხალხი პარლამენტის და თუნდაც რომ უმცირესობის უმცირესობის უმცირესობა იყოს. როდესაც აქცია ტარდება, აი ამ ტიპის მოწოდებები დასაშვებად მიგაჩნიათ სისხლთან დაკავშირებით, ფიზიკურ ანგარიშსწორებასთან დაკავშირებით. აი ხა თქვენ ხო მაგაში ეჭიარგებარებათ, რომ თქვენ ხო ეჭიარგებარებათ, რომ მე ამისი მხარდამჭერი არა ვარ ამ ტიპის მოწოდებების, მაგრამ არც იმ მოწოდებების მხარდამჭერი ვარ, რომ უმცირესობის უმრავლესობა დიქტატურა დაამყაროს უმრავლესობაზე, რომელიც უკვე გაღიზიანებული, შეურაცხყოფილია მუდმივი საუბრით ნარკოტიკების ლეგალიზაციაზე, მუდმივი საუბრით LGBT თემის წარმომადგენლების რაღაცა აქციებზე და პროპაგანდაზე. მე LGBT თემის არსებობას არ ვეგრძვი. იყვნენ, იარსებონ, ეს მათი საქმეა. მე ვარ პროპაგანდის წინააღმდეგი, მასიური პროპაგანდის წინააღმდეგი. ყველას აქვს თავისი სიტყვის უფლება და ამე თანხმე ირმო. ხო და მომისმინეთ და მაგას გეუბნებით. პროპაგანდას რაც ეძახი ვერ ხდები მე თქვენ. პროპაგანდას ვეძახი, როდესაც უკვე ხდება ჩვენზე ზეწოლა მედია საშუალებებით, იგივე ამ საპროტესტო აქციებიდან, რომ თუ არა ხარ ჩვენთან, ხარ ბნელი. ამას ვეძახი პროპაგანდას და მთელი ძირითადი მედია საშუალებები ლებების სწორედ ამაზე იყვნენ გადართული, რომ თუ არა ხარ ამ აქციაზე, შენ ხარ ფაშისტი, თუ არა ხარ ამ აქციაზე, შენ არა ხარ ვინ არის ერთი პროგრესული ვითომ ძიმე კაცი. ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ არა არისო თქო ესე პირიქით, იქ იდგნენ ახალგაზრდები, იქ არავის მიუწვევია პოლიტიკოსები, მით უფრო იქ არავის უძახია, რომ თუ არ ხარბნელი ხარ, არ ყოფილა ასეთი რა მირმა. იცით რა, ძალიან ბევრი რამ იყო, რაც მე მაგალითად არ მომეწონა და გარწმუნებთ ინგა, რომ არ მოეწონა ჩვენი საზოგადოების აბსოლუტურ უმრავლესობას. ვიცი, მე ვკითხულობდი მათ პროტესტს, ეთერშიც ვამბობდი, რომ საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილს ჰქონდა რადიკალურად განსხვავებული დამოკიდებულება. მაგრამ ამას რო ამბობდით, საუბარი რაზეა, ხო ხდებით, ანუ ადამიანები დგანან, უნდა თქვენ არ მოგწონთ. კი, კი, ეხლავეთ მეც კითხავს და არ მოგწონთ, ემიჯნებით, ეწინამდეგებით, მაგრამ აი ამ კონტრაქციის მოწოდებები, ძალიან სახიფათო მოწოდებები, ეს თქვენთვის როგორც პარლამენტის ვიცესპიკერისთვის მისაღებია, თქო, ამას გეკითხები. ჯერ ერთი უნდა ითქვას პირდაპირ, რომ კონტრაქციაში მონაწილეობდა არაერთი არააგრესიული, მოდით ესე ვთქვათ, ჩვენი მოქალაქე თბილისელიც, რაიონიდან ჩამოსული ადამიანები იყვნენ. ბევრი ვნახე უნივერსიტეტის თაობა, ჩემი და თქვენი თაობა, რომელიც წლები არ მინახავს, მაგრამ ვნახე ამ აქციაზე, კონტრაქციაზე გამოსული გაბრაზებული, შეურაცხყოფილი და შეურაცხყოფილი იმით გითხარით და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ რა მოხდა მე 9 აპრილის მემორიალ ზე იცეკვებენ. მოდით რა ჩავიდეთ პარიში და იცეკვეთ ჟანა დარკის ძეგლზე. თუ არ ჩამოგიღებთ იქიდან პოლიცია. მოდით ჩავატაროთ ესეთი ექსპერიმენტი, მე წავიყვან ამ გოგონას პარიში და გაბედოს ასვლა ჟანა დარკის ძეგლზე და იქ ცეკვა. არსებობს ფასეულობები, რა ჩვენთვის ძვირფასია და თუ ჩვენ ლაპარაკობთ თავისუფლებისკენ სწრაფვაზე, ღირებულებების დაცვაზე, საქართველოში ქართველ ხალხს უმრავლესობას აქვს ღირებულება, რომ არ შეიძლება ეროვნული გმირების შეურაცხყოფა და დაკნინება. ეს ფაშიზმი არ არის, რასაც მე ვამბობ. არ შეიძლება ჩვენი ერის თავისუფლებისთვის ბრძოლის სიმბოლოზე 9 აპრილის ძეგლზე როკავდე და მე მარწმუნდებდე, რომ თურმე ეს არის შენი პირადი თავისუფლების გამოხატვა. შენი პირადი თავისუფლების გამოხატვა შეიძლება შენთვის ისიც არის, რომ წახვიდე და ვახტანგ გორგასლის ძეგლზე შემოჯდე ცხენზე და თქვა, რომ მე ვარ საქართველოს მეფე. და ამ ძეგლს გადაასხადა მე, რომ შემოჯდე და აუშვათ ვახტანგ გორგასლის ძეგლზე და თქვა, რომ ხარ საქართველოს მეფე. აი რა მოხდა მე? მე დავამატე, რომ გადაასხა საღებავი. და მე თქვა, რომ ეს ჩემი პირადი გრძნობების შეურაცხყოფაა და ჩემი პირადი სივრცეა შეზღუდული. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კარგად ხდები ინგა, რაზეც ვლაპარაკობ. და საქართველოში ბოლო დროს იქცა მოდურად
ლაპარაკი იმაზე, რომ აი ეს ცირე ჯგუფების ინტერესების დაცვა, აი ესეთი არაორდინალური ქცევა, ეს არის მოდური და თურმე სიბნელე და არაპროგრესულობა, რაზეც მე ვლაპარაკობ. და მე თქვენ გარწმუნებთ, კიდე ერთხელ გეუბნებით, ამ კონტრაქციაზე მხოლოდ ულტრარადიკალები არ იდგნენ. და იდგა თბილისის ძალიან თვალსაჩინო. თქვენ მათ კავშირს ხედავთ ხელისუფლებასთან, ამას კითხავთ კიდევ შემდეგ უნდა მითხრათ რა შეკითხვები დახვდებით გახარიას და პროდიუსერებს მინდა ვთხოვო ბექა ციქარიშვილის ჩართვის გამო ირმა ერთი წამი თუ შეიძლება რეპლიკის სახით ჩემ პროდიუსერებს მინდა მიმართო ბექა ციქარიშვილის ჩართვის გამო მე გამომჩა მეკითხა რა შეკითხვებს დაუსვამს ნაციონალური მოძრაობა გახარიას და ამიტომ იქნება იყოს საშუალება რომ ეს შეკითხვები მოგვასმეინოთ შემდეგ ზალუდუმაშვილისგან ირმა გადმოვდივარ ისევ თქვენთან ანუ კავშირს ხედავთ თქვენ თქო ხელისუფლებასთან აი ესეთი მოსაზრებები იყო რომ შესაძლებელია ხელისუფლებამ ზურგი გაიმაგრა აი ამ კონტრაქციი და შესაძლებელია ხელისუფლებამ თავად გამოიყვანა ეს ხალხი იმიტომ რომ ვერ დაარბევდა ახალგაზრდების აქციას პარლამენტთან და აი ამ ფორმით მოახერხეს დაშლა ამ ვერსიაზე რას გვეტყვით ყველაფერი მინდა მოვასწრო და სწრაფად ვლაპარაკო. პირველი, მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ პარლამენტის წინ იმ ეგრეთ წოდებული მთავარი აქციის უკან თქვენ კი ბრძანეთ, რომ პოლიტიკოსები არ იყვნენ. როგორ არ იყვნენ პოლიტიკოსები? მე ძალიან ბევრი წინა რეჟიმის პოლიტიკოსი ვნახე, იქ სიტყვითაც გამოსული და გზნებარე მოწოდებითაც, რომ თურმე ადამიანის უფლებები ირღვევა. მე დარწმუნებული ვარ იმაშიც, რომ დაფინანსებულიც იყო ეს აქცია იმ წინა რეჟიმის ხელისუფლების პოლიტიკოსების მხრიდან და მე დიდი იმედი გაცრუება ქონდათ, რომ შეტაკება არ მოხდა და არ გადაიზარდა ეს ყველაფერი დიდ კონფრონტაციაში და სამოქალაქო ომში, რასაც ელოდნენ. მაგრამ თავარი რა არის, თქვენ რომ ეხლა მეკითხებით, იყო ხელისუფლებისგან ეს დაგეგმა, ეს ვერსიებია. და ვერსიების დონეზე ჩვენ ვერ ვიმსჯელებთ. შეიძლება ხელისუფლების ინტერესში შედიოდა ესეთი კონტრაქციის ორგანიზება, შეიძლება არ შედიოდა. მე რაც ვნახე, იმას ვამბობ, რომ ძირითადად თქვენ აპელირებთ რადიკალურ ჯგუფებზე და პირდაპირ გეუბნებით, რომ კონტრაქციაზე იდგა ძალიან ბევრი ამაყი, ღირსეული, თავმოყარე ქართველი მამაკაცი და მანდილოსანი, რომლისთვისაც მიუღებელია პრეზერვატივებზე წმინდა მეფეების გამოსახვა, რაზეც ახლა ამბობ, რომ მე რა მოხდა? ბებიაშენი გამოსახე მაშინ პრეზერვატივზე და გამოიყენებს დანარჩენი საქართველო. წმინდა მეფეების გამოსახვა პრეზერვატივზე პირდაპირ ვამბობ, ეს არის ჩვენი ეროვნული ღირსების შეურაცხყოფა, ეს არის ჩვენი რელიგიური შეურაცხყოფა, ჩვენი რელიგიური გრძნობების და როცა ეს უმცირესობის უმცირესობა ჯგუფები ჩვენგან ითხოვენ პატივისცემას და არაძალადობრივ დამოკიდებულებას, კი ბატონო, ძალადობა მიუღებელია, მაგრამ ჩვენც ვითხოვთ პატივისცემას და ჩვენც ვითხოვთ დამთავრდეს ქვეყანაში ლაპარაკი იმაზე, რომ თურმე ეროვნულობაზე, პატრიოტიზმზე, სამშობლოზე, ჩვენ გმირებზე, ჩვენ მემორიალებზე საუბარი, ეს არის ფაშიზმი, სიბნელე და ასე შემდეგ. მაგრამ ნახოთ ახლა ხელისუფლება როგორ მოიქცა თვითონ. ხელისუფლებამ ამ ბოდიშით, რომელიც ჩემი აზრით კი განმუხტა სიტუაცია და მე საერთოდ არ მიმაჩნია, რომ ბოდიში უღირსის აქციელია პირიქით, ღირსეულს აქციელია პირიქით. ძალიან ძალიან მშვიდად დასრულდა ამის შემდეგ ყველაფერი და რა ვიცი, კი მოწონების კი ამას ვაფასებ, ეს საქციელი შინაგან საქმეთა ამას ვაფასებ, ვაფასებ, მაგრამ ბოდიში მოსახდები შინაგან საქმეთა მინისტრს არ ქონდა. ადამიანების იმ ჯგუფთან სულ 700-800 კაცი იყო დარჩენილი იმ მომენტისთვის პარლამენტის შენობის წინ. ნამდვილად იმ კატეგორიასთან ბოდიში მოსახდელი გახარიას არ ქონდა. თუ დარღვევების აღმოფხვრაზეა ლაპარაკი და პასუხისმგებლობის საკითხზე სპეცოპერაციის დროს რო დარღვევები მოხდა, გახარიას პირდაპირ უნდა ეთქვა, რომ გენერალური ინსპექცია დაიწყებს ამ საკითხის შესწავლას და ყველა ვინც უკანონო ბრძანება გასცა, თუ დაზარალებულები აღმოჩნდებიან, უკაცრესად დაიშება. და არაფერი ბოდიში მოსახდელი არ იყო. ამ სპეცოპერაციისას ღვთისწყალობით არც არავინ დაღუპულა, არც ისეთი დაზიანებები არავის არ მიუღია, რომ კლინიკები გავსებულიყო. ხდება ესეთი რამ, უფლებების შელახვა ცუდია, მაგრამ ხდება ასეთი რთული ოპერაციების დროს. მაგრამ საუბარი დაიწყო რაზე? აი დააკვირდით, ნარკოტიკების ლეგალიზაცია, ნარკოტიკის ლეგალიზაცია, ეს არის დამღუპველი თემა ნარკოტიკის ლეგალიზაციაზე ლაპარაკი დღევანდელ ვითარებაში.
ჩვენი ქვეყნისთვის და კატეგორიულად ვეწინააღმდეგები ამას, თუმცა ხას უსვამ დეკრიმინალიზაციის მომხრე ჩვენ ვართ, რომ მოხმარების გამო არ მოხდეს ადამიანების დაპატიმრება, გაწამება, რასაც აკეთებდა წინა ხელისუფლება დღეს როგ ველაპარაკება ლიბერალურ პოლიტიკაზე ნარკოტიკების მოხმარების დარგში. მოკლედ მე ამ დღეებში სულ ამბობ, რომ ეს არ არის ერთგვაროვანი დამოკიდებულება, თქო, საზოგადოების და აი ამის მაგალითი იყო ეხა გაგეცინება, რასაც გეტყვი, ამ წუთას ხშირად ვამბობ ხოლმე დედაჩემი მომყავს მაგალითად და დედაჩემმა გამკიცხა ვახტანგ გორგასლის ძეგლთან დაკავშირებით და დაგეთ ახმა შენ. Ну, ეს იმაზე მეტყველებს, რომ არ არის ერთგვაროვანი დამოკიდებულება, ოჯახშიც კი განსხვავებული მოსაზრებები აქვთ ადამიანებს ამ თემაზე და რა თქმა უნდა, მე მესმის, რომ შეიძლება მაგალითად აი ადამიანები ყველანი არ იყვნენ იქ, ვინც იდგნენ ფაშისტური მოწოდებებით, ვინც სხვა პოზიციას იზიარებს, მაგრამ სავალალო ის იყო, რომ ჩვენ ხედავდით აი ამ ფაშისტურ მოწოდებებს და აი ამ ფიზიკური ანგარიშ წოლების. იმიტომ რომ ეს შუქდებოდა. ეს შუქდებოდა. კარგი, იქა ერთი კითხვა უნდა დაგისვა და უნდა დაგემშვიდობო თუ შეიძლება. რომლებიც იდგნენ. კარგი, კითხვები, რა კითხვებით? აი ხო გითხარი, მოგიყევი ხა დედაჩემის მოსაზრება პირდაპირ ეთერში. რა კითხვებით დახვდებით გახარიას, მითხარით და ნაციონალურ მოძრაობასთან დამავიწყდა ამ შეკითხვის დასმა, უბრალოდ ვერ მოვასწარი და მათგანაც უნდა მოვისმინოთ რეკლამამდე. გისმენთ ირმა. რა იქნება თქვენი შეკითხვა? ჩვენ ხელისუფლებამ გვაჩვენა, რომ მის სულ ერთია ქუჩაში გამოვა თუ არა 25000 პატრიოტი. ერთ წუთში უნდა ჩავეწერო. ჩვენ აქციაზე ვლაპარაკობ, როცა 25000 ადამიანი გამოვიდა რამდენიმე თვის წინ, ისინი ითხოვდნენ სახლებიდან არ გამოსახლებას, ითხოვენ სოციალური დახმარებების გაზდას, საბანკო კრედიტების წნეხის შეწყვეტას და ამ ხალხს ხელისუფლებამ არანაირი ყურადღება არ მიაქცია, არც დაელაპარაკა, არც კარავი არ დაადგმევინა მოშიმშილეებს ორი თვის მანძილზე, ეუბნებოდნენ, რომ ისხებით, არც კი დაწვეთ კიბეზე, წვიმაში ისხდნენ ქოლგების ქვეშ, არც არავითარი ბიოსაპირფარეშო და ასე შემდეგ იქ არ ყოფილა. და ეხლა მე თქვენ პირდაპირ გეუბნევით, რომ დიდი ხნის მერე დაიწყო ლაპარაკი ხელისუფლებამ ჩვენი მოთხოვნების დაკმაყოფილებაზე და ეხლაც წამებით გაგვა კანონპროექტი ბოლო საცხოვრისის შესახებ, რომ ხალხი არ გამოასახლონ სახლიდან და ჩვენი შინაგან საქმეთა მინისტრი, ჩვენი პრემიერი ერთ საათში ეხმაურება ამ რაღაცა მცირე ჯგუფს დარჩენილს პარლამენტის წინ, იწყება კონსულტაციები, იწყება რაღაცა მოლაპარაკება, რაც თავისთავად ცუდი არ არის, მაგრამ მე დავინახე, რომ 25000 პატრიოტის გარეთ გამოსვლა ამ ხელისუფლებისთვის არაფერს არ ნიშნავს და რაღაცა 700-800 LGBT-ის მხარდაჭერის თუ ნარკოლეგალიზაციის მხარდაჭერის აქცია ნიშნავს და ელაპარაკებიან სამართლიანობა უნდა იყოს დაცული. სამ ეს ხალხი, ეს 25000 კაცი, ასევეა კვირიკაშვილის შვილი, დედა და მამა, როგორც ის დანარჩენები, ვისაც ილაპარაკა ის. მადლობა, წარმატებას გისურვებთ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ირმა ინაშვილი, პარლამენტის ვიცე-სპიკერი, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თქვენ მოისმინეთ რა პოზიციით დახვდება მათი ფრაქცია გიორგი გახარიას პარლამენტში. ზალ, კიდევ ერთხელ უნდა გთხოვოთ კომენტარი და ჟურნალისტი რო ხარ, მხოლოდ ამიტომ მივეცი ჩემს თავს უფლება, რომ გვეთხოვა, რომ უკან შემობრუნებული ყავით, იმიტომ რომ რაღაც უცებ. ჟურნალისტი რო ვარ, ვიცი რას ნიშნავს ეს და